Meutre Gregory Sam Pedro Hospital, Jimichel Sakashulism, Gomareobas, Sam Taurobo Consilium, Miss Aurebic, Ovaltriura Dakurtebian, Medicos de Biscan Murtebit, Ex-Presidentism, Gomareoba, Ovaltriura Stabilurteba, Ormutat Triani, Shimshilobis Shemdek, Sakashulis, Sakwebs, Katred Gansas Rulik, Aloragis Michet with Hirps. Regular Rulat Hortil Deba, Laboratory Monitoring is Aputwell, the Misarebi Medicament Abis, Parallel Rat Koebisa. Tozirebis korrektsia da aseve mati chamonatsvalis korrigirdeba ჩვენთან ერთად დღეს იყო წარმოდგენილი არა მხოლოდ ნევროლოგი, არა მხოლოდ მე და ენდოკრინოლოგი იყო, გასტროენტეროლოგი, ნუტრიციოლოგი იყო, რეანიმატოლოგი. Ფიზიკურად გაცილებით უფრო აქტიურია, ფიზიკურად გაცილებით უფრო აქტიურია. Დღეს იყო პირველი მცდელობა მისი გატარების. Რასაკვირველია, უკეთესად და უკეთესად გამოიყურება ფიზიკურადაც და ლაბორატორიულად. Ზოგადი ტენდენცია პოზიტიურია. Რჩება რაღაც გარკვეული ნევროლოგიური დარღვევები, რომელსაც ჭირდება რასაკვირველია დრო, რომელთა უკუ განვითარებას, აღმოფხვას და ასე შემდეგ ჭირდება დრო. Მკურნალობა მიდის შეჯერებულად ყველა სპეციალისტის მიერ. Მედიკამენტური მკურნალობა რასაკვირველია მიდის, მიდის მიკროელემენტებით შევსება, მიდის ვიტამინებით შევსება, რომ თავიდან იყოს აცილებული ამ ასეთი ხანგრძლივი 50-იანი შიმშილობის, დღიანი შიმშილობის შედეგები. Ატემრის მდგომარეობას შეაფასებს ომბუდსმენის მიერ შექმნილი ექიმთა ჯგუფიც, მანამდე სახალხო დამცველი სოციალურ ქსელში. Სტრასბურგის სასამართლოს 19 ნოემბრის გადაწყვეტილებას აქვეყნებს. Ირკვევა, რომ სტრასბურგის სასამართლომ გამოსცა დროებითი ღონისძიება, რომლითაც სახელმწიფოს დაავალა ომბუდსმენის მიერ შექმნილ ექსპერტთა ჯგუფის დასკვნით ეხელმძღვანელა და მიხეილ სააკაშვილი მულტიპროფილურ კლინიკაში გადაიყვანა. Სწორედ ამ დღეს შესთავაზა იუსტიციის სამინისტრომ ყოფილ პრეზიდენტს მკურნალობის გორის ჰოსპიტალში გაგრძელება, როგორც იუსტიციის სამინისტროში განმარტეს სტრასბურგიდან ოფიციალური წერილი მათ. Მას შემდეგ მიიღეს, რაც მინისტრმა ბრეგაძემ სააკაშვილს გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაყვანა შესთავაზა. Მე რა თქმა უნდა მტკიცებულებები არ მაქვს და არ ვიცი როდის მიიღო ხელისუფლებამ ოფიციალური დოკუმენტი სტრასბურგის სასამართლოსგან, თუმცა ვარაუდობ, რომ მათ იცოდნენ, რომ სტრასბურგის სასამართლო ემზადებოდა მეორე დროებითი ღონისძიების გამოსაცემად, იმიტომ რომ მხარეს, როგორც ჩანს, ანუ ამ შემთხვევაში სააკაშვილის ადვოკატებს წარდგენილი ჰქონდა სასამართლოში სახალხო დამცველის ექსპერტების მიერ გაცემული გასწვრა. შესაბამისად ფიქრობ, რომ მაღალი ალბათობა იმისა, რომ მათ რეალურად ეს გადაწყვეტილება მიიღეს, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ სასამართლო დაეყრდნობოდა ამ ექსპერტიზის გადაწყვეტილებას. Რამდენიმე დღეში მოვლენების ეპიცენტრი საქალაქო სასამართლო იქნება. Მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილმა შიმშილობა შეწყვიტა, იუსტიციის მინისტრმა დაანონსა, რომ მომდევნო სხდომაზე მსჯავრდებულ ექს-პრეზიდენტს საკუთარ პროცესზე დასწრების საშუალება ექნება.